საუბარი იყო იმაზე, რომ ამერიკაში როგორი სამართალი არის, მე შევეცადე გადავემეცნობინა. მე არა ვარ ამ იურისტი, მაგრამ რაც გადავამოწმე, შემიძლია წაგიკითხოთ. 1968 წელს უზენაესმა სასამართლომ განაცხადა ფედერალურ და შტატების კონსტიტუციებში მოცემულ ნაფის საჯულთა სასამართლოს გარანტია ასახავს სიღრმისეულ მოსაზრებას კანონის დაცვისა და მართსაჯულების განხორციელების შესახებ. ბრალდებულის უფლება გასამართლებულ იქნეს თანამოქალაქეების მიერ მას იცავს კორუმპირებული ან ზედმეტად გამჯე პროკურორისაგან და ვიღაცის მორჩილი მიკერძოლებული ექსცენტრიული მოსამართლისაგან. თუ ბრალდებულს ურჩევნია მისი ქმედება განსაჯის უფრო საღი აზრის მქონე ნაფიც ნამსაჯულმა, ვიდრე გამოწვრთნილმა, მაგრამ ნაკლებად სიმპათიურმა განწყობილმა ერთმა მოსამართლემ, მისი არჩევანს გასაქანი უნდა მიეცეს. შეგიძლიათ გადაამოწმოთ, რაც შეეხება საკითხს. ეს საკითხი პირველად ჩემთვის არის ღირებულებითი საკითხი. აქ არის ლაპარაკი იმაზე გვინდა თუ არა ჩვენ სახალხო სასამართლო. და არის განსხვავება, მე ვითხოვ ხალხისგან სამართალს, ანუ მე მინდა, რომ ესე გასამართლეს და ვთხოვ ხალხს, რომ დამეხმაროს, როგორც აქ არის, ეს არის ჩემი უფლება, თუ ხალხი მას ამართლებს. ეს ისტორია არ დაწყებულა დღეს და ლიბერალიზმის ისტორია არ იწყება საქართველოში დღეს. ლიბერალიზმის ისტორია იწყება მე-19 საუკუნეში. და პრობლემები, რომელზედაც ჩვენ ლაპარაკობთ, რომ ხალხი ასამართლებს ვიღაცას, ეს პრობლემები მე-19 საუკუნეში იყო და ჩვენი მართლა დამფუძნებელი მამების პრობლემა იყო. მე მაგალითად გუშინ ამოვიღებ, აინტერესებდა ვინ მისცა ხმა ამას და მე ძალიან გამიკვირდა უბრალოდ რომ რესპუბლიკელებმა მისცეს ხმა, არა იმიტომ და დღეს არ ავაგობ იმის გამო რომ ნიშნის მოგებით, მე უნდა გეხსნათ უბრალოდ ჩემი პოზიცია. მე მაგალითად ისიც გამიკვირდა მაგალითად სოსო ჯაჭვიანმა რატო მისცა ხმა, არა იმიტომ ისე რომ ნიშნის მოგებით, არამედ იმიტომ რომ აგეხსნათ ჩემი პოზიცია. პრობლემა ძალიან მარტივია, ეს პრობლემა იდგა მე-19 საუკუნეში. ხალხი ასამართლებდა და ჩვენ უნდა ავირჩიოთ. ალუ და ქეთელაური თუ თემი და ხალხის სასამართლო. ჯოყალა და ზვიადაური თუ თემი და ხალხის სასამართლო. გედია და მარიტა თუ თემი და ხალხის სასამართლო. ეს არის ციციკორეს სასამართლო, როცა ხალხი ასამართლოს და როცა ადამიანს ართმევ ამის უფლებას. ეს არის ძალიან მარტივი გამიჯნა. აი ეს არის პრობლემა, მეც უბრალოდ მე არაფერს არ ვიტყვი. ალბათონ საჯაია.